премьер-министру, министрибу, кидотсап дабадебис дэс кисулир цагматебас. Параскэпс, рудца ткэн гамок задир, патон премьер-министру, мэ дагисвит рамоденме киткэби. Мачурис, румэтаганас, исэти пасухи румэйц мэмакма опилебда, мэ вермиэх. Эрсэти ико, картури эназе, тумца, унда иткасу, ეს დღეს იმდენად აქტუალური არ არის და პრიორიტეტული არ არის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამ საკითხის გადაწყვეტა ბევრი რამის თქვენ შეგიძლია, თქვენში დახარჯოთ 10 წუთი, მე მიმაჩნია, რომ უნდა დამესვა ეს კითხვა. თქვენ პასუხად მითხარით, რომ 10 წელიწადში ყველას, ვინც საქართველოში ცხოვრობს, ქართულ შევასწავლეთ. ქართული ენა არის უნიკალური ენა, არის ქვეყნები, რომლებსაც არ ქონდა ენა, ენა შექმნეს. ან დავიწყებული ქონდათ და ენა შექმნეს. ქართულ ენას საჭიროებს მის დაცვას. და ამისთვის ჩვენ ევროპელ სოციალისტებს გვაქვს კონკრეტული პროგრამა, არს მოგაწყენ თავს, სიამოვნებით მივიღეთ მონაწილეობაში. ეხლა რა მიგვაჩნია ჩვენ ევროპელ სოციალისტებს მნიშვნელოვნად დღეს ჩვენი ქვეყნისთვის? ეს არის ის სოციალურად დაუცველი მოსახლეობა, რომლებიც 9 მილიონზე მეტს წარმოადგენს დღეს საქართველოში და მათ შორის ბავშვები. მთავარი ამოცანად, როგორც მთავრობის, ისე პარლამენტის დღეს მე მიმაჩნია ამ პატარა ქვეყნის საქართველოსთვის, ის, რომ მოსახლეობა დამაგრდეს რეგიონებში, სოფლად. Ყოველწლიურად თუ ჩვენ გადავხედავთ სტატისტიკას, დავწუნდებით იმაში, რომ საქართველო ნელ-ნელა იცლება. Და დემოგრაფიული მდგომარეობა ქვეყნის. ჩვენ ვლავ, ჩვენ ჯგუფს, გაჩნია კონკრეტული პროგრამა ამ მხრივ. რაც თქვენ წარმოადგენთ, ერთ-ერთი კითხვა იყო, რა კონკრეტული გეგმები გაგაჩნიათ. თქვენ ბრძანეთ, არის აწარმოე საქართველო. Კარგი პროგრამაა, მაგრამ ეს ის პროგრამა არ არის, რომელიც გადაწყვეტავს იმ სოციალურ პრობლემებს, რაც დღეს საქართველოში არის და რაც მე ჩამოვთვალე. კერძოდ, სოფლის მოსახლეობის დამაგრება რეგიონებში. ეს ერთი და დემოგრაფიული მდგომარეობა. პროგრამა, რომელიც თქვენ წარმოადგინეთ, 10 წლიანი, მე მიმაჩნია, რომ დღევანდელ საჭიროებასთან და პრობლემებთან ნაკლებად არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, მთავრობას უნდა ქონდეს შორს ჭვრეტელი 10 წლიანი გეგმაც, მაგრამ იმისათვის, რომ საქმე გადაწყდეს, ალბათ სასურველი იქნება და კარგი იქნებოდა, რომ იყოს მოკლევადიანი 3 წლიანი მაინც პროგრამა. ეხლა რომ სოფელში ჩახვალ თქვენ, ან გლეხს ეტყვით, რომ აი ჩვენ გვაქვს 10 წლიანი პროგრამა და ამ 10 წლიანი პროგრამაში მერვე მეცხრე წელს რაღაცა იქნება. იცით რა, ამით თავს ვერ მოვიტყუებ და მე მაგალითად არ დაგეთანხმები ამაში. ჩემო პატივცემულო, ღრმად პატივცემულო, რომ მინდა პირველი პირი ხარ და მიმაჩნიათ, რომ ერთ-ერთი ეროვნული კაცი ხარ. და ამაში თქვენი დახმარება გვინდა და თქვენ გაქვთ დავალებული პარლამენტისგან და ქვეყნისგან, რომ ამას მოკიდოთ ხელი. რა უნდა იყოს? როგორ შეიძლება ეხლა აქ არის აწარმოე საქართველო და სხვა რამე. აწარმოე საქართველო, ეს არის ბიზნესმენები, რომლებსაც რაღაცა გააჩნიათ და შეუძლიათ გააკეთონ საქმე. მაგრამ თუ სახელმწიფომ არ აიღო გარკვეულწილად სოციალურ საკითხებში გადაწყვეტის საქმე, არაფერი არ გამოვა და დღეს ეს ჭირდება სოფლად. რა, გადამამუშავებელი მრეწველობა, საწარმოები რო იყოს, იყოს ეს მხოლოდ სახელმწიფოს ხარჯზე. სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ეს. იქიდან აი იქ მიღებული ეს ნამატი რაც იქნება, იმას სახელმწიფო გაყიდის სხვადასხვა ქვეყნებში. მაგრამ აი მიწებზე, ეხლა ბევრია შეიძლება ბევრზე ვაპარაკოთ, მიწებზე იგივე გავყიდოთო, გავყიდოთ, მერე რა, ამას დავარიგებთ, იმ შემოსავალ დავარიგებთ პენსიებმა და დამთავრდა. მიწა ისეთი რამაა, რომლის წარმოება არ შეიძლება. ამიტომ ჯერ გავაკეთოთ ინვენტარიზაცია იმ მიწების, რომელიც იქნა გაყიდული. რა არის, რა ვალდებულებები ქონდა? მაშინ შეიძლება ასეთი რამე გაკეთდეს. ეს მიენდოს უნდა გამგებლებს, მერებს,
თუ ნაყიდი 10 15 20 წლის უკან ეს მიწები და თუ არ არის დამუშავებული გადავწყვიტოთ ისე ისინი დაიბეგროს მაქსიმალურად აი მაშინ ეს მიწები დამუშავდება თუ არა და ესე იგი რაღაცნაირად უნდა ვიმოქმედოთ ამიტომ გთხოვთ პირველი ეს არის გადამამუშავებელი და სამაცივრო საწარმოები რომელიც სტიმულს მიცემს გლეხს რომ მან აწარმოოს ეს მაყვალია თუ რაც არის მაგას იმისი გასაღები საშუალება არ აქვს არ შეუძლია აი ამაში უნდა იყოს ჩართული გამგებლები გამგებლები უნდა გამგებლები და მერები ისინი უნდა აგებდნენ პასუხს სოციალურ მდგომარეობაზე იმ მუნიციპალიტეტში სადაც ისინი არჩეული ან ხალხის მიერ ეხლა ეს ასე არ არის დიდი მადლობა ჩემი კოლეგები გააგზავნებენ ამას